ისტორიულად განვიხილოთ ესე იგი ეს ეკლესიები ზოგი შეიძლება ზოგი შეიძლება თქვათ აი როგორ შენდებოდა კათოლიკები აშენებდნენ თავიდან თუ მართლმადიდებლები და მე კათოლიკებმა გააგზელეს თუ გააგზელეს ატო გააგზელეს თუ იყიდეს როგორ მოხდა რომ იყიდეს თუ თავიდან აშენებაც მათვე დაიწყეს რა მიზეზით იყო ანუ ჩვენ თუ რადგან ამას ვეძებთ ჩვენ სამართლიანობა გვაინტერესებს რადგან ეს რელიგიას ეხება მაშინ ეს მარტო მშრალი იურიდიული კანონებით ვერ განიხილება იმიტომ რომ ადამიანის სულიერ ფასეულობებს ეხება და რელიგიური დაპირისპირება მძიმეა ყოველთვის ამიტომ უნდა სამართლებრივათაც უნდა იქნას განხილული და ზნეობრივი თვალსაზრისითაც და სულიერი თვალსაზრისითაც ხო ეურესო თუ ამ ადგილას ოდესმე მართლმადიდებლურ ტაზარი იდგა მე მეეჭება თუნდაც იქ მე კათოლიკებმა დაასრულეს როგორ უნდა გახდეს მათი ეს ცოტა რთული საკითხია ჩვენთვის ტაზარი ხო ბლოჩიანობა არ არის მას ესე იგი ესეთი დანიშნულება ხო საკრალური მნიშვნელობა აქვს მე ეს ისტორიკოსებმა აქ ისტორიკოსები უკვე ჩართულნი და სრულისურათი დადო სრულისურათი რომ მაგრამ ისიც არ არის ჩვენთვის კარგი მართლაც რომ ყოველად ესე იგი კანონიერად ყოველგვარი ესე იგი ხრიკების გარეშე ვიღაცა მააშენა და მივარდნიო და წავა